მოგესალმებით, მეგობრებო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ეს ვიღაცა არის, ეხლა წავიკითხე, ერთი გაბოროტებული დედა ღორი დაემატა ეკლესიის მტრებს. ეკლესიის მტრებს, რომელი ეკლესიის მტრებს? შესაწყალო ალექსანდრე. აი თქვენნაირი საწყლები რო არიან ამ ქვეყანაში, იმიტომ არის ეს ქვეყანა ესე კარგად. მაგრამ მოდი ახლა მე სხვა რაღაცაზე მინდოდა ყურადღება გამემახვილებინა. აი უყურეთ რა, ზაზა გელაშვილი წერს. ეს ხომ ახალი არ არის საქართველო, რომ გაიყიდა შევარდნაძე, გაყიდა შევარდნაძე. ეს ხომ 80-იან წლებიდან თელმა საქართველომ ვიცოდით. აქ ახალი არაფერია. ეს რა თქმა უნდა პატრიარქმა იცოდა. კიტოვანმაც, სიგუამაც, იოსელიანმაც, აბა რატომ იყვნენ ერთმანეთში გადასწყვნილები პატრიარქი შევარდნაძე და ის და არჩენი, ის დანარჩენი ჩამოთვლითაგანი. ხალხო, ზაზა ხარ, ვინც ხარ, ნებისმიერი ვინც იცოდით, აბა შენ დამიკომენტარე, იცოდი შენ ამის შესახებ? შენ ამის შესახებ იცოდი, რომ შევარდნაძემ ეს შევარდნაძემ საქართველო გაყიდა? შენ თუ ეს იცოდი და მაინც პატრიარქს უწმინდეს და უნეტარეს აწოდებინებ შენს თანამემამულედ, თანამემამულებს, შენს მეზობლებს, შენს მეგობრებს, შენს ნათესავებს უწმინდეს და უნეტარეს აწოდებინებ, აი ამ ხალხს, შენ ხარ უკანასკნელი გამყიდველი პირველ რიგში რა. დამიკომენტარეთ, ვინ იცოდით, ვინ იცოდით ამის შესახებ და ვინ არ მიადექით კარზე პატრიარქს იმის გამო, რომ პასუხი მოგეთხოვათ, რატომ გაყიდა საქართველო შევარდნაძემ და რატომ დააჩოქებინა ამის მერე პატრიარქმა შევარდნაძისთვის მთელ წერს. თქვენ ჩმორო მართლაც ხალხო რა, თქვენ ჩმორო ხალხო. შენ თუ იცოდი, რომ საქართველო გაყიდა შევარდნაძემ და პატრიარქი მისი შნირია და ტრაკიც მლოკველია, შენ პატრიარქს უჩოქებ? ახლა დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ზაზა გელაშვილმა არ დაუჩოქა პატრიარქს, მაგრამ ხალხმა, რომელმაც პატრიარქს დაუჩოქა რა, იმიტომ რომ შევარდნაძის საპატივცემულოდ და შევარდნაძე როგორც თეთრი გიორგის ხო გადაეკიდნენ ამ წმინდა გიორგის ეთეთრი, ყველას წმინდა გიორგის ადარებენ, ესე იგი ყველა საქართველოს გამყიდოს და გამანადგურებელს ივანიშვილის ჩათვლით წმინდა გიორგის უწოდებენ ეს ეკლესიის წევრები რა. ერთი სასაცილოდ გვიგდებენ ხალხო რა. და ის მაინტერესებს ახლა, აი ეს ხალხი ვინც იცოდა, რომ შევარდნაძემ გაყიდა საქართველო? კიდე მეორეში წერს, აი აგერ დაგიკომენტარებთ, დაგიდებთ. მოიცადეთ ერთი ზუთით. კიდე მეორეში წერს ბატონი აკაკი ნუგეშინსველი იყო, ეს არ მინდა. შევარდნაძის, ბეიკერის და ელცინის ხელმოწერა მოხდა, ხო? აი ეს მინდა. ესე იგი ზურა მანჯგალაძე წერს რა, მეცნობა ეს ახალდეკვარი, არ ვიცი რატო. შევარდნაძის, ბეიკერის და ელცილის ხელმოწერა მოხდა ნავზე. აქვს ეს ნათქვამი ბატონ აკაკის ღიად ჩანაწერებში. შე ზურა მანჯგალაძე, თუ ბატონ აკაკის ეს საჯაროდ აქვს ნათქვამი და ეს შენ გაქვს გაგებული, რატომ იღებ პატრიარქისგან სიგელს, რატომ აძლევ შენს თავმჯდომარეს იმის უფლებას, რომ პატრიარქის მიერ იყოს სიგელი გადმოცემული მანანა საღლიანისთვის რა? მაინტერესებს რა. ესე იგი ერთი და იგივე თამაშ თამაშობთ თქვენ, ხო? და ადებილებთ ამ ხალხს და გაინტერესებთ უბრალოდ აი ხმები და ისენი და ეს რომ ოი ხალხი არ დაკარგო და ვიღაცამ რა ვინ დამიწერა ის, იმას კარგი დღე არ დაარდგება. ერთი გაბოროტებული დედა ღორი დაემატა ეკლესიის მტრებს. დედა ღორიც შენი დედაა და შენი დედაც დედა მოტყნულია რომ იცოდე რა. და იცი რა არის აქედან, აი ახლა მე რაც ვთქვი, არც პირის აყროლებაა და არაფერი, ეს არის სრული სიმართლე 100%-იანი რა. იმიტომ რომ ესეთი ადამიანის გაზრდისთვის დედა შენი არის დედა ღორი და დედამისი არის დედა მოტყნული. შენ დედაც დედა მოტყნულია, იმიტომ რომ არ იყოს დედა მოტყნული, ვერ გაგაჩენდა შენ.
და ვერც თვითონ რომ არ იყოს მოთხნული, ვერ გაგაჩენდა შენ. გესმის? აი ესე ვთქვათ. მოდი თუ ეგრე საუბრობთ, ეგრე ვისაუბრებ მე თქვენთან. ყველა ადამიანს ისე უნდა ესაუბრო, როგორც იგებს. ხო და თქვენს როგორც მომმართეთ, ისე მოგმართეთ მე. ასე რომ მეგობრებო, თუ არ გინდათ ჩემგან გალანძღვა მიიღოთ, ან რაიმე სახის წყევლა, ან რაიმე სახის ბოროტი სიტყვა, მაშინ ისე მელაპარაკეთ, როგორც მე გესაუბრებით თქვენ. გესმით? სანამ თქვენიდან წამოვა აი ესეთი დედამოტყნული ფრაზები, მანამდე ჩემი პირიდან არ გამოვა ესეთი დედამოტყნული ფრაზები, რა როიცოდეთ რა. და აი ესეთ ადამიანებს ეხლა მე ადმინს გადავცემ ზუსტად ამ ადამიანს და ვერასდროს ვეღარ იხილავს ჩემს ვიდეოს. შეიძლება არც იყოს ეს მისთვის სამწუხარო, მაგრამ მალე მიხვდებით, რომ ეს ძალიან სამწუხაროა ყველანი, ვინც დაიბლოკებით ჩემგან რა. ნებისმიერი ადამიანი, ვინც იცოდა, რომ გაიყიდა საქართველოს შევარდნაძის მიერ. შევარდნაძის შნირი და ტრაკის მლოკველი იყო ილია მეორე. და თქვენ ილია მეორეს დღემდე ამდენი წელია უკვე უწმინდეს და უნეტარეს უწოდებთ ამ ქვეყანაში, თქვენ ხართ ჩმორი ერი, დედასფიცავა თუ ეგრე არ იყოს რა. თქვენ თუ ამის წინააღმდეგ ხმა ვერ აიმაღლეთ და ვერაფერი ვერ გამოთქვით, რომ საქართველო გაგიყიდათ და მისმა ტრაკის მლოკველმა თქვენ დაგაჩოქებინათ მის წინაშე, აი თქვენ მართლა ხო გასაწყვეტი ერი ხართ, როგორც შანს რა, როგორც შანს რა. არ ვიცი ხო ვინ ამოიღო ხმა, ვინმე ამოიღო და მოკლეს. იცი რა მაინტერესებს? მე იმაცე იმ ქართველებზე მე არა მაქვს საუბარი, ვინც ამოიღო ხმა და ზოგი ციხეში ამოალპეს და ზოგი გაანადგურეს და ზოგი მოკლეს. მე მაგაცი არა მაქვს, ეგენი არიან გმირები. მე მაქვს იმ ქართველებზე ლაპარაკი, ვინც იცოდა და ხმა არ ამოიღო და სახში შეიკეტა ვირთხასავით რა. თქვენ ბიჭო, ვინები ხართ? ამ ქართველი სისხლი გააქვს საერთოდ სისხლში? ვინ რომელი ქართველი გაუძლებს იმას, რომ ჩემი ქვეყანა გამიყიდოს? ეს ვიცოდე და ხმა და პასუხი არ მოთხოვო იმ ადამიანს, არამედ პირიქით უწმინდესი და უნეტარესი ვუწოდო? თქვენი დედაც ვატირე მართლა ეგეთების რა. თქვენ ქართველები არ ხართ, ვინც ეგეთები ხართ. ქართველებო, მე გეუბნებით რა. აღმოცენების დროა, თქვენი აღმოცენების დროა თქო. თუ არ აჯეჯილი და ჯეჯილი, ვერ გაიხარებს ვერც ერთი ერი. ხო და გაყვავილების დროა. აღმოცენების დროა. დაგაგვიანდათ უკვე, აღმოცენდით, გაყვავილების დროა უკვე. მე ეს ვერ გავიგე რა. აი, უბრალოდ ვერ გავიგე. ტიპი, რომელიც აცხადებს ჯორჯაძე, რომელიც აცხადებს, რომ საქართველო გაყიდულია და ჯორჯაძე სიკვდილის მერე პატრიარქს უძრებიან ტრაკში მისი წარმომადგენლები. ესეთი რამე მე წარმოუდგენელია, მაგათ ქართული სისხლი არ აქვთ, შანსი არ არის. ეგენი არიან გამყიდველები რა, იუდეველები, გამყიდველები, ხაზარები და ვინც გინდა ის უწოდეთ, გამყიდველები ქვიათ მაგათ რა. მე ახლა დაგემშვიდობებით და ძალიან მაინტერესებთ, მაინტერესებს კიდევ რამდენ მაიცოდა, რომ საქართველო გაყიდული იყო რა. კიდევ რამდენი არ ამოიღებს ხმას. იმდენი თავზე დააჯავენ უკაცრავად რა. ჯობია ხმამაღლა გამოთქვა სიმართლე, დაიცვა სიმართლე. მოსთხოვო პასუხი და ამხილო ხალხი და ისე ჩახვიდე მიწაში, ვიდრე თავზე დაჯმული. ძალიან გთხოვთ რა. ქართველებო, თქვენ ეგ არ შეგშვენით რა. ხმა უნდა ამოიღოთ. გესმით? გამოჩდება რამდენი ქართველია დარჩენილი. თანდათან ჩდება. აბა თქვენიც.